მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ვაგრძელებთ ჩვენს ვებინარს თემაზე, როგორ მოვამზადოთ სწორად რეზიუმე და როგორ გავიაროთ წარმატებით გასაუბრება დამსაქმებელ კომპანიასთან. შეგახსენებთ, რომ ეს ვებინარი ტარდება ლელოს ჩუღურეთის ოფისის ინიციატივით და მე ბიზნეს ტრენერი ვარ რეკრუტინგის საკითხებში ვახტანგ ხომიზურაშვილი. ესე იგი, როდესაც თქვენ საუბრობთ, გიწევთ საუბარი უნარებზე, თქვენს უნარებზე. აი, უნარების ამსახველი სამი პოზიცია არის დასაფიქსირებელი. პირველი, ეს არის სიტუაცია, როდესაც ლაპარაკობთ რაღაც უნარის გამოყენებაზე, რა სიტუაციაში მოგიხდათ ამ უნარის გამოყენება, რა მოქმედება ჩაატარეთ და რა შედეგი მიიღეთ. სიტუაცია, დრო ადგილი, როდესაც ამა თუ იმ უნარს იყენებდით, ხო? აღწერეთ იმ პრობლემის სირთულე და ხასიათი, რომლის წინაშეც თქვენ აღმოჩნდით, ან მიიღეთ დავალება შესაბამისი. ძალიან მოკლედ, რომ უბრალოდ დამსაქმებლის კომპანიის წარმომადგენელს ჩამოუყალიბდეს აი ესეთი შთაბეჭდილება სიტუაციაზე. მეორე, მოქმედება. შემდეგ იმაზე ისაუბრეთ, რაც თქვენ მოგიწიათ, რისი გაკეთება მოგიწიათ, რა კომპეტენციები დაგჭირდათ, დაუშვათ ამა თუ იმ საკითხის მოგვარების დროს და რა უნარები და ცოდნა გამოიყენეთ ამ შემთხვევაში აი ამ პრობლემის ან ამოცანის გადასაწყვეტად. აუცილებლად რეზიუმის სახით უნდა იყოს ნაჩვენების შედეგი, ანუ რა შედეგს მიაღწიეთ. რეზუმირება გააკეთეთ მოკლედ და აი აჩვენეთ, რომ თქვენი უნარების წყალობით, თქვენი უნარების დახმარებით თქვენ მიაღწიეთ ამ შედეგს. გადაწყვეტეთ ეს ამოცანა თუ შეასრულეთ რაღაც გარკვეული სამუშაო. ეს შეიძლება მოთავსდეს ძალიან მოკლე, როგორც წინა ჩარტვაზე ჩვენ ვილაპარაკეთ, storytelling-ის აი ეს მინი ისტორიაში. ესეთი ფორმით ინფორმაციის გადაცემა საერთოდ ძალიან მომგებიანია, იმდენად რამდენადაც მაშინ დამსაქმებელს, ესე ვთქვათ, უყალიბდება ზუსტად ის პოზიტიური დამოკიდებულება თქვენს მიმართ, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ ძალიან საინტერესოდ და ძალიან მისაღები ფორმით, ესე ვთქვათ, აწვდით ინფორმაციას თქვენი კომპეტენციების, თქვენი უნარების შესახებ. აი ეს არის ძალიან მომგებიანი საერთოდ ილეთი, ტაქტიკა ამ შემთხვევაში, როდესაც თქვენ ლაპარაკობთ თქვენს უნარებზე. სხვათა შორის, შეიძლება თქვენ არ დაგისვან ეს შეკითხვა, მაგალითად, აი მოგვიყევით იქ ჩამოთვლილი გაქვთ ეს უნარები და დაუშვათ მოგვიყევით ის კომუნიკაბელობა როგორ გაქვთ ან დაუშვათ სხვა რაღაც გარკვეული უნარი. თქვენ შეგიძლიათ თქვენი ინიციატივით აი ესეთი ჩარტვა გააკეთოთ, დაუშვათ წინა სამსახურთან დაკავშირებით რო ლაპარაკობთ, ან დაუშვათ რო ყვებით თქვენი გამოცდილების შესახებ, აი მან შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ზუსტად ეს მომენტი. ეს არის მოდელი, რომელიც თქვენ გაძლევთ მაქსიმალურად ეფექტიანად აჩვენოთ თქვენი უნარები და თქვენი კომპეტენციები. შემდეგი, ესე იგი, კვალიფიკაცია. ერთი დაუშვათ აი ესეთი მინი ისტორია, ერთი კომპეტენციის საჩვენებლად. ნუ გააკეთებთ ისე, რომ დაუშვათ მოყვეთ რაღაცა სიტუაციური რაღაც მოდელი წარმოუდგინოთ დამსაქმებელს და იქ აჩვენოთ, ესე ვთქვათ, ეცადოთ, რომ აჩვენოთ რამოდენიმე კომპეტენცია ერთად. ეს როგორც წესი არ არის მიზანშეწონილი. ანუ ერთი რაღაც სიტუაცია, მოკლე სიტუაცია, მოკლედ აღწერილი სიტუაცია, ერთი კომპეტენციის ან უნარის საჩვენებლად. აი ეს არის მნიშვნელოვანი მომენტი. მოიყვანეთ მაგალითები, როდესაც თქვენი უნარის წყალობით რთულ დავალებებს გაართვით თავი
სად იყენებდით ამა თუ იმ უნარს, რა პრობლემები მოაგვარეთ, რა რეალურ შედეგს მიაღწიეთ და რა დოზით დაგჭირდა, შეიძლება დაგჭირდათ დახმარება. ესეც შეგიძლიათ თქვა ჩვეულებრივად, რომ მე გავიარე კონსულტაცია, მე ავითვისე ეს არის ძალიან მომგებიანი, ესე ვთქვათ, აი ესეთი პოზიციონირება თქვენი თავის დამსაქმებელთან. ისაუბრეთ ენთუზიაზმით, აი ეს ერთი რჩევა, ენთუზიაზმით, ისეთი შინაგანი მუხტით აუცილებლად, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ინფორმაციის გადაცემის დროს. ეს მინდა რომ გაითვალისწინოთ. თითო კომპეტენციაზე, როგორც გითხარით, თითო მოკლე ისტორია, აი მაგალითად მე ამ მომენტს გიამბობთ იმ პერიოდზე, როდესაც დაუშვათ რაღაც ამ პრობლემას ეს პრობლემა შემექმნა, დაუშვათ ამ უყვალდებოდი ამ პრობლემას, ჩემი დამოკიდებულება ის იყო ესეთი, გამოსავალი კი ისეთი. მოკლედ, ეს არის უბრალოდ კონსტრუქცია, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ, დაუშვათ აი ესეთი მინისტრიის მოყოლის თვალსაზრისით. რაც მთავარია, დამსაქმებელს ძალიან მოწონს, როდესაც თქვენ, ასე ვთქვათ, უყვებით იმაზე, რა პრობლემის წინაშე დადგით, რა დარბქოლებების შეგექმნათ, როგორ გადალახეთ ეს დარბქოლებები, გაგიჭირდათ, შეიძლება გაგიჭირდათ, ეს ყველაფერი ადამიანურია და ეს ჩვეულებრივი მომენტია და ძალიან დადებით გავლენას ახდენს თვითონ უშუალოდ დამსაქმებელზე. ანუ ცოტა უნდა ჩართოთ კრეატივი, ცოტა ფანტაზია, თუმცა ეს უნდა იყოს აუცილებლად რეალურ სიტუაციაზე მორგებული. ეს მარტო მხოლოდ მოგონილი სიტუაცია არ იმუშავებს, იმიტომ რომ რეალურად ეს გაიშიფრება. ამიტომ ეცადეთ რომ მონახოთ ის რეალური სიტუაციები, ის რეალური მომენტები, რაც გქონდა თქვენი გამოცდილების პერიოდში. არის ესეთი ხანდახან ის დამსაქმებელი ესეთ შეკითხვას იძლევა. აი დამისახელეთ თქვენი ისეთი განმასხვავებელი ფაქტორები, აი რითი განსხვავდებით მაგალითად სხვა კანდიდატებისგან რა ეს მიბმულია სხვათა შორის იმ კითხვასთან, რატომ უნდა აგიყვანოთ მაინც და მაინც თქვენ ესე ვთქვათ, ამ პოზიციაზე და არა დაუშვათ სხვა. აი ეს დაახლოებით ანალოგიური ტიპის შეკითხვა. აი მაგალითად შეიძლება ესეთი შემთხვევა იყო, ეს არის მოყვანილი რეალური შემთხვევიდან. იყო ესეთი შემთხვევა, როდესაც დამსაქმებელმა უთხრა კანდიდატს, ბევრი კანდიდატი გვყავს, რომელიც დაუშვათ მოვალეობას თავს კარგად გაართმევს და მაინც და მაინც რატომ უნდა შევარჩიოთ არჩევანი თქვენზე. აი ეს იყო დასმული, ეს ვთქვათ, შეკითხვა დამსაქმებლის მხრიდან. პირველი, ესე ვთქვათ, დაფიქრდით, როგორია თქვენი უნარების კრებული, ანუ რითი განსხვავდებით დაუშვათ სხვებისაგან, რაღაცით ყველა ადამიანი, რაღაცით განსხვავდება, ყველა ადამიანი უნიკალურია, როგორც ესეთი და გამონახეთ ის განსხვავებული ფაქტორი, რაც თქვენ განსხვავებული ხართ სხვა კანდიდატებისგან. ეს იქნება მაგალითად, აი ძალიან მომგებიანი პასუხია ამაზე, მაგალითად, აი ათვისების უნარი, იცით, მე შეიძლება არ ვიცი რა კანდიდატები არიან, მაგრამ მე გამაჩნია ამ შემთხვევაში ათვისების უნარი, სიახლეების სწრაფი ათვისება, არასტანდარტული აზროვნება, დაუშვათ, ესეც შეიძლება ითქვას, ხო, მოლაპარაკების გამართვა, საჯარო გამოსვლები, ძლიერი мотиваცია, საკუთარი შესაძლებლობების მაქსიმალური რეალიზაციის სურვილი, რომ მე მინდა პროფესიონალი გავხდე და მე მინდა მართლა, ესე ვთქვათ, აი ესეთი პროფესიონალი გურუ გავხდე ამ საქმეში, ხო? აი ეს უბრალოდ უნდა ახსნათ. შეიძლება სხვა კანდიდატებსაც ჰქონდეთ დაუშვათ იგივე ესე ვთქვათ, მიდგომა, მაგრამ თქვენ თუ მოახერხებთ ამის ახსნას სწორად, ეს უკვე იქნება თქვენი გამსხვავებელი ნიშანი სხვებისაგან. და ამ შემთხვევაში თქვენ დაგიმახსოვრებენ და თქვენთან აუცილებლად ალბათობის 80%-ით, ესე ვთქვათ, მოინდომებენ შემდგომში
ურთიერთობას. შეკითხვა, აი კიდევ ერთი შეკითხვა ისე თქვენი мотиваციის შესახებ. ნუ როგორც წესი, ხანდახან დამსაქმებელი ითხოვს იმას რა ქვია, სამოტივაციო წერილს, ხო, ესე იგი. ზოგან ახლა ჩემი რეკომენდაციაა, რომ მაგალითად პირდაპირ რეზიუმეში იყოს ბოლოში მოცემული, ესე თქვა, ძალიან ლაკონურად ჩამოყალიბებული мотиваცია, თქვენ რა გამოძრებთ, რატო გინდათ ეს სამუშაო და ეს პოზიცია და ეს სამსახური, ხო? ხანდახან, ესე ვთქვათ, კითხვას აძლევენ, კი, დავუშვათ, წავიკითხეთ სამოტივაციო წერილი. როგორც წესი, სამოტივაციო წერილები, რა ყოველ შემთხვევაში, რაც მე მინახია, უამრავი მინახია, იწერება შაბლონურად. ანუ შაბლონია, იქ არ ჩანს სამოტივაციო წერილის დანიშნულებაა ემოციის გადაცემა. აი ეს ემოციის გადაცემა არ ხდება როგორც წესი. კითხულობ ამ სამოტივაციო წერილს და რეალურად ხედავ, რომ ეს არის შაბლონით გააკეთებული, რომ იქ რეალური ფაქტიურად არაფერი არ არის რა. არ არის ბუნებრივი და ნუ არც არის დასაჯერებელი საბოლოო ჯამში. როდესაც თქვენ გიწევთ თქვენ мотиваციაზე საუბარი, მაშინ ესე ვთქვათ, შეგიძლიათ უთხრათ, რა განიჭებთ მუშაობის დროს ყველაზე დიდ სიამოვნებას, აი ამ პროფილთან, აი ამ სპეციალიზაციასთან მიმართებაში, რადგან გაქვთ თქვენ ან სადაც იმყოფებით, რომელ კომპანიაშიც იმყოფებით. იმ საქმესთან მიმართებაში. პოზიცია იმდენად არა, შეიძლება პოზიცია იყოს მენეჯერი, შეიძლება იყოს პოზიცია ვიცე-პრეზიდენტი, შეიძლება პოზიცია იყოს დაუშვათ დეპარტამენტის უფროსი, ან სპეციალისტი, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. თავარია აჩვენოთ ამ თვითონ სამუშაოს პროცესის დროს რა განიჭებთ სიამოვნებას. რატომ? რა გამოგდით კარგად, რა ესე ვთქვათ, შედეგებს აღწევთ. აი, იყავით შეძლებს დაგვარად გულწრფელები და პასუხის დროს მოირიდეთ სიხალბეს, იმიტომ როგორც კი ადამიანი იწყებს ესე ვთქვათ, ნუ თლათ არას მართალ სიტუაციის აღწერას, ხო? ის ყოველთვის იშიფრება რატომ? იმიტომ რომ არავერბალურ ესე ვთქვათ კომუნიკაციაში ეს იქნება მიკრომიმიკა, ეს იქნება თქვენი ტემბრი, ეს იქნება ჩანს ეს სიხალბე, ჩანს ქვეცნობიერად მომენტალურად ესე ვთქვათ ადამიანი ამას პირდაპირ გებულობს, ხო? ნებისმიერი ადამიანი შეიძლება ვერ ახსნას იმ მომენტში დაუშვათ რა დაინახა, დაუშვათ რატომ გააკეთა ესეთი დასკვნა სიხალბესთან დაკავშირებით, მაგრამ ქვეცნობიერად ეს იგრძნობა. ამიტომ ეცადეთ რომ იყოთ გულწრფელები, იყოთ ისეთ მოყვეთ ის სიტუაცია, რაც სიმართლეა და რაც ან სიმართლესთან ძალიან ახლოს არის. ანუ ფანტაზიები ამ შემთხვევაში არ იმუშავებს. ეს იქნება აი ჩემი რჩევა ამასთან დაკავშირებით. შეკითხვა გუნდურ მუშაობაზე. ნუ გუნდურ მუშაობაზე ხა ბევრი წერს, რომ მე ესე ვთქვათ, იქ ზოგი წერს ლიდერობის ესე ვთქვათ, უნარები და ასე შემდეგ, თუმცა ლიდერობის უნარები ამ შემთხვევაში მომენტალურად ჩანს პირველივე შეხვედრიდან. ანუ ეს შეიძლება დასკვნა გამოიტანოს დამსაქმებელმა, ეს უბრალოდ ჩაწერილია თუ რეალურად ესე ვთქვათ, მართლა ლიდერობის ნიჭი აქვს ადამიანს, ხო? შეკითხვა, როდესაც გუნდურ მუშაობაზე გისვავენ, ამ შემთხვევაში როგორც წესი, საერთოდ team building-ში და გუნდურ მუშაობის შესახებ საუბარში აუცილებლად უნდა გამოკვეთოთ რა როლს ასრულებდით ამ შემთხვევაში, როგორც წინა სამუშაოსთან მიმართებაში, გუნდში. იმიტომ რომ გუნდში არის ძირითადი დაახლოებით 6-7 პოზიცია, აბსოლუტურად განსხვავებული პოზიციები. აი თქვენ რომ გაეცნოთ, ხო, team building-ის საერთოდ მეთოდებს, ტაქტიკას, ტექნიკას და ასე შემდეგ, ხო? აი იქ არის პოზიციები, რომელიც აუცილებელია გუნდისთვის, გუნდის ესე ვთქვათ, ეფექტიანი მუშაობისთვის,
მაგრამ აბსოლუტურად ყველა გუნდის წევრს ეკისრება განსხვავებული ფუნქციები. იქიდან გამომდინარე, როგორი განსხვავებული უნარები გააჩნია ყველა გუნდის წევრს. ეს შეიძლება იყოს მე ამაზე ადრეც ვილაპარაკე, შეიძლება იყოს თქვენ ანალიტიკოსი, შეიძლება იყოს კოორდინატორი, შეიძლება იყოს ორგანიზატორი, შეიძლება იყოს ესე ვთქვათ, აი ესეთი შიდა აუდიტორი და ესე ვთქვათ, კონტროლის ესე ვთქვათ, კონტროლს ახორციელებს, შეიძლება იყოს დაუშვათ კრეატიული იდეების გენერატორი, შეიძლება იყოს საერთოდ შიდა კომუნიკაციის მენეჯერი და კიდევ რამოდენიმე პოზიცია, რომელიც აი აუცილებლად დაასახელეთ რა პოზიციაზე იყავით და რა პოზიცია თქვენთვის ყველაზე მისაღებია და სადაც ხართ თქვენ ყველაზე ეფექტიანი ამ შემთხვევაში აი ამ გუნდურ მუშაობაში. მხოლოდ და მხოლოდ ნუ შემოიფარგლებით ერთი სიტყვით, რომ აი მე დაუშვათ პროდუქტიული ვარ გუნდურ მუშაობაში. ეს არაფერს არ ნიშნავს. საერთოდ მოერიდეთ ზოგად ფრაზებს, ზოგად სიტყვებს არაფერს არ ნიშნავს. სულ ყოველთვის დააკონკრეტეთ და დააკონკრეტეთ ისე, რომ ეს იყოს სიმართლესთან ძალიან ახლოს. შემდეგი ტიპის შეკითხვა, თქვენ პერსპექტიულ ხედვაზე. მაგალითად, აი როგორ ხედავთ 5 წლის მერე თქვენ თავს ეს უყვართ ხოლმე, ესე იგი, აი ამ შეკითხვის დასმა დამსაქმებლებს. არ ვიცი რატომ, მაგრამ რა ვიცი მე, ყოველ შემთხვევაში რას აძლევს ეს შეკითხვა, მაინც და მაინც შეიძლება ფსიქოლოგებმა უფრო დეტალურად აგვიხსნან, მაგრამ მე ვერ ხედავ ამ იმაში რა ქვია, იმიტომ რომ პრაქტიკულად აქ 5 წლის მერე არავინ არ იცის ხვალ რა იქნება და როგორ იქნება, თუმცა ესე ვთქვათ, სტრატეგია, ხო, ესე იგი რაღაცა ცხოვრებისეული სტრატეგია ერთია, მაგრამ როდესაც ადამიანის საქმეება დაუშვათ კონკრეტულ სამსახურთან მიმართებაში, შეიძლება აბსოლუტურად განსხვავებული იყოს, ხო, ის რაღაც დროის მონაკვეთი შეიძლება იყოს უბრალოდ გაწერილი მისი აი ეს სტრატეგია. ყოველ შემთხვევაში ესეა თუ ისეა, როდესაც შეკითხვას პერსპექტიულ ხედვაზე და გეუბნებიან როგორ რა პოზიციაზე ხედავთ თქვენ თავს დაუშვათ 5 წლის მერე და ასე შემდეგ. ისაუბრეთ არა პოზიციაზე, მე მაგალითად მინდა გავხდე გენერალური მენეჯერი ან დაუშვათ ვიცე-პრეზიდენტი ან რაღაც პროექტის ხელმძღვანელი. არა, ისაუბრეთ პირად განვითარებაზე და არა ამბიციებზე. ეს არის ძალიან გადამწყვეტი მომენტი. პირად განვითარებაზე. აი მაგალითად, რა პოზიციაზე გსურთ იხილოთ საკუთარი თავი 5 წლის მერე, ხლა თორსა არ ვიცი სად ვიქნები 5 წლის შემდეგ, თუმცა იმედოვნებ, რომ რამოდენიმე დაუშვათ მსხვილი ანგარიში მექნება გახსნილი ბანკებში. ეს იყო სხვათა შორის რეალურად გაცემული პასუხი ერთ-ერთ გაცემულ გასაუბრებაზე კანდიდატის მხრიდან, სადაც ამ პასუხმა დაიმსახურა საკმაოდ აი ესეთი პოზიტიური განწყობა. თუმცა მე ამ კანდიდატმა ახსნა, რომ იცით რა არის, მე მინდა რომ ესე ვთქვათ დავხვეწო ჩემი აი ეს პროფესიონალური უნარჩვევები, მე მინდა ავითვისო ეს, მე მინდა ავითვისო ის და მე მინდა მივახციო ჩემ პროფესიონალურ დონეს, აი დაახლოებით აი ესეთი უნარებით და აი ესეთი კომპეტენციებით, ხო? აი ეს და მე უკვე შესაბამისად, ალბათ ვიმედოვნებ, რომ შესაბამის პოზიციას დავიკავებ, ესე ვთქვათ, რომელიღაც კომპანიაში, თუნდაც თქვენ კომპანიაში, ხო? ისაუბრეთ კომპეტენციაზე, პირადულ განვითარებაზე ისაუბრეთ და არა რაღაც პოზიციაზე, რომ მე მინდა გავხდე იქ, რა ვიცი მე ხო, პრეზიდენტი. აი ეს არის, ესე ვთქვათ, აი ესეთი ჩემი რჩევა. თუ დაგისვამენ ისეთ შეკითხვას, რომელზეც მიმართულია თქვენი გამჭირვების დადგენაზე, რომელიც არ იცით როგორ უპასუხოთ სხვათა შორის, ესეთი ტიპის შეკითხვები უფრო უყვართ დაუშვათ იგივე IT კომპანიებს, HR მენეჯერებს, მაგალითად, იგივე რატომ იცით, აი მაგალითად იღებენ იგივე Google-ში რო იღებენ სამსახურში ხო HR-ები, აი იქ არის აბსოლუტურად არაორდინალური შეკითხვები. ამ შემთხვევაში აი ძალიან მნიშვნელოვანია როგორ უპასუხებთ ამას. ამის შესახებ მე ეს ცოტა ვრცელი თემაა, ამის შესახებ მე მინდა უკვე ვისაუბრო შემდეგ ჩართვაზე.
ამით დავამთავრეთ ჩვენ მეხუთე ჩართვას ვებინარის. მადლობა რომ გვიყურეთ. ჩაგვერთეთ, ძალიან ბევრი საკითხები, საინტერესო საკითხები გვექნება კიდე განსახილველი.